რომ ვფიქრობ პრეზიდენტი ცდილობს ხავს ჩაეჭიდოს და ასე ვთქვათ მან არაპირდაპირ აღიარა პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში, აღიარა სახელმწიფო კრიზისი და გადაწყვიტა რომ გარკვეული ცვლილებები შემოეთავაზებინა საზოგადოებისთვის, რომელიც ძირითადად კოსმეტიკური ხასიათის არის მაინც, ვინაიდან მთავრობის ძირითადი შემადგენლობა დარჩა, უბრალოდ მოხდა როქირება, ასე ვთქვათ. ეს ჩვეული სტილია. ჩვეული სტილია. Да, ну, в ყოველ შემთხვევაში, ვერაფერ სერიოზულს და რაღაც ისეთ რევოლუციურ ცვლილებას, ბოზონის აღმოჩენის და ცვლილებას მე ამაში ვერ ვხედავ. აგიქო თუ არა თქვენ პირადად და კოალიციაში შემოვალი თქო სხვა სუბიექტები ვანო მერაბიშვილის გაპრემიერებას ერგვარ მუქარად, რომ ჩვენ ნამდვილად ვაღიარებთ, რომ უკვე პოლიციურ სახელმწიფოში ვცხოვრობთ და ყველანი კარგად მოიქეცით, თორე პოლიცია აქ არის. Არა, მე ნამდვილად არ მგონია, რომ ეს არის მუქარა. მე უბრალოდ მგონია, რომ ანუ მერაბიშვილის გაპრემიერებით პრეზიდენტმა აღიარა, რომ პროგრამა, რომელიც ქართულ ოცნებას აქვს, არის კარგი პროგრამა და აუცილებელია მისი განხორციელება. გამოითქვა ბევრჯერ მოსაზრება, რომ პროგრამა, რომელიც მერაბიშვილმა წარმოადგინა, არის სიტყვა სიტყვით გადაწერილი პროგრამა, რომელიც თავისუფლად თქვენ წარმოადგინეთ. თქვენს ესე ხედავთ ექსპერტები? ძალიან ბევრი თანხმედრა, პრაქტიკულად ყველა ციფრი, ყველა მიმართულება თანხმედრაშია, რაც იძლევა იმის ძალიან დიდ ალბათობას, რომ ძალიან კარგად გვისმენენ. ანუ მოკპარ, ეს პლაგიატია ეს პროგრამა? Ну, ყოველ შემთხვევაში მე ვიტყვი, რომ ყველა ძირითადი პრიორიტეტი, რომელიც დასახელებულია მერაბიშვილის პროგრამაში, არის გადაღებული ჩვენი პროგრამული დოკუმენტიდან. ყველა ციფრი ერთის გარდა და ეს ერთი ეხება უაზრო ვაუჩერს, ასევე ჩვენი ციფრია, ასე რომ საუბარია იმაზე, როგორც გუშინ რუსთავი ორის ერთმა ჟურნალისტმა თავისი ნაფიქრი გაანდო საზოგადოებას, რომ უმრავლესობა მზად არის ივანიშვილის მთავრობას დაუჭიროს მხარი და მის ეფექტიანობაში ეჭვი არ ეპარება. ეხლა როგორც ამორჩეულმა მინდა კითხოთ, მაშინ ამნიშვნელობა ხო თქვენ მოხსენთ ხმას თუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნაციონალურ მოძრაობას, თუ კი პროგრამას სიტყვა სიტყვით ემთხვევა ერთმანეთს? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ყოფნის 8 წელზე მეტი ხნის, თითქმის 9 წელს განმავლობაში არც ერთხელ მას არ შეუცვლებია თავისი პროგრამული დანაპირები, არც ერთი. ეს შემიძლია სრული პასუხისმგებლობით თქვა. ყველა დაპირება არის დაპირებად რჩება, ამიტომ ეს დაპირებაც, რომელიც მერაბიშვილმა გააკეთა დღეს პარლამენტში და პარლამენტმა, ასე ვთქვათ, ნდობის ვოტუმი გამოუცხადა ახალ პროგრამას და ახალ მთავრობას, არის მას ემუქრება იგივე ბედი, რაც 50-თვიან პროგრამას, 100-დღიან პროგრამას, 5-თვიან პროგრამას, 5-დღიან პროგრამას. არ გჯერათ, რომ გამოსწორდა მთავრობა? არ გჯერა. არ გჯერა, იმიტომ რომ 8 წელი საკმარისზე მეტი დროა იმისათვის, რომ ადამიანმა დაიჯეროს, რომ მხოლოდ საარჩევნო დაახსენდებათ ამათ უმუშევრობა, მხოლოდ საარჩევნო დაახსენდებათ ამათ სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ეკონომისტი ვარ და მე შემიძლია გითხრათ, რომ სოფლის მეურნეობაში წელს სახელმწიფო ხარჯავს იმაზე ნაკლებ ფულს, ვიდრე მინისტრების მივლინებაში. 150 მილიონ ლარს. და გვეუბნებიან, რომ მომავალ 4 წელიწადში დახარჯავენ 4 მილიარდს. ახლა რაღაცა თანმიმდევრულობა ხო უნდა იყოს, რაღაცა იდეოლოგიური თანხმედრა, ხო? ბატონი მერაბიშვილი ხო ამ მთავრობის წევრია 8 წლის განმავლობაში, სხვა არ მოსულა ოპოზიციიდან, რომ უცბად გადაწყვიტოს. ის არის მთავრობის წევრი, რომელიც მუდმივად იძახდა, მთავრობა ამბობდა და აპელირებდა, რომ სოფლის მეურნეობას დახმარება არ ჭირდება, რომ სოფლის მეურნეობა ქვეყნის ჩამორჩენილობის ნიშანია. და დღეს უცბად, მას შემდეგ რაც 27 მაისს გაჟღერდა ბატონ ბიძინა ივანიშვილის მიერ, რომ სოფლის მეურნეობას მილიარდი სჭირდება და თან ბატონმა ბიძინამ ბრძანა, რომ ის მზად იყო ეს მილიარდი, ოღონდ სხვა რესურსებით, საკუთარ რესურსებით, სააკაშვილის მთავრობაში ყოფნის პერიოდშივე შეთავაზა, რომ მომხდარიყო ინვესტირება სოფლის მეურნეობაში, მთავრობისაგან მიიღო უარი მარტივ მიზეზის გამო. ისინი ამბობენ, რომ სოფლის მეურნეობა არის ჩამორჩენილობის ნიშანი და საქართველო უნდა გაძლიერდეს სოფლის მეურნეობის გარეშე. ასე რომ ანუ რეალურად ის, რომ მთავრობამ, მოდი ასე ვთქვათ, გაიმეორა თქვენი პროგრამული დაპირებები, თქვენი პროგრამის სრულებას ეს არ გამოიწვევს? არა, რასაკვირველია, ჩვენ არ ვაპირებთ ახლა აუქციონში მონაწილეობის მიღებას და ნოლების დამატებას იმაზე. ჩვენი პროგრამა ეფუძნება ძალიან სწორ გათვლებს, ეფუძნება ექსპერტების, მეცნიერების, პოლიტიკოსების, ეკონომისტების მოსაზრებებს და თავისთავად ხადი ახლა იმის გამო, რომ ბატონი მერაბიშვილი
მა მოიწონა პროგრამა ჩვენი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აღარ მოგვიწონოთ ის. თქვენი პროგრამა იყო ბოლოს რომ შეხვდით ჩვენ ერთმანეთს 16 ტომიანი დაახლოებით. ჩვენ ამ წუთში გვაქვს სწორად მერაბიშვილის პროგრამა რამდენ გვერდიანია? სამგვერდიანია, თუ არ ვცდები, მე დღეს სამგვერდიანი დოკუმენტი ვნახე, პარლამენტიდან მივიღეთ, ასე ვთქვათ, არაოფიციალურად, იმიტომ რომ საიტებზე ძალიან გაგვიჭირდა ამ პროგრამის მოძიება. ეს არის დაახლოებით მთელი დოკუმენტაცია, რომელიც პარლამენტს წარედგინა, არის თუ არ ვცდები 22-23 გვერდიანი, საიდანაც დაახლოებით 18-19 გვერდი მინისტრების ბიოგრაფიები. არის თუ არა იქ პროგრამა მარტო რიცხვები არ არის ხო? პროგრამა უნდა იყოს რაღაც სამოქმედო გეგმა, რა როგორ კეთდება. ახლა მილიარდი სოფლის მეურნეობას პრინციპში არაფერს არ ნიშნავს საბოლოო ჯამში. ანუ რაღაცა ნაბიჯები უნდა იყოს. ყველაზე საინტერესო არის, რომ ეს არ არის კონკრეტული თუნდაც მაგნაწილშიც. ანუ კოალიცია ქართული ოცნება ამბობს, რომ ის შექმნიდა მილიარდიან ფონდს და ამ ერთი წლის განმავლობაში მოხდებოდა ამ თანხების ინვესტირება სასოფლო ინფრასტრუქტურაში და უშუალოდ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე მე თქვენს გადაცემაშიც მქონდა საუბარი, ამიტომ ახლა ძალიან არ გავაგრძელებ. რაც შეეხება მერაბიშვილის პროგრამაში წერია, რომ 4 წლის განმავლობაში 4 მილიარდის ინვესტირება მოხდება. ანუ ეს არ არის რომ დანამდვილებით პირველივე წელს და უშუალოდ მილიარდს მიიღებს სოფელი. ან პირველივე წელს ვიღაცა მიიღებს 250-ლარიან ვაუჩერს. ან პენსიები გაიზრდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მინდა კითხო და იმ გამორჩეულ თავებზე, კერძოდ 1000 ლარიან ვაუჩერზე, რომელიც 4 წელიწადზეა გათვლილი, შესაბამისად გამოდის 20 ლარი თვეში, თქვათ, თუ ესე გავყოფთ, მაგრამ ესე არ მუშაობს რამდენადაც მოხდები. როგორც ეკონომიზ გეკითხებით ამ შემთხვევაში და როგორც თქვათ პარტიის წარმომადგენელს. შეიძლება თუ არა ამ მსგავსი ტიპის ვაუჩერების დარიგება ინფლაციის საფრთხეში. დასაკვირველია, ეს არის პირდაპირ ინფლაციური ეფექტის მატარებელი, ეს არის მიმოქცევაში არსებული თანხის რაოდენობის გაზრდა. მერე რა რომ შესაძლო არ დაიბეჭდოს თანხა და ახალი ფული არ გამოშთეს, მაგრამ ეს იქნება ფულის შემცვლელი, ანუ ამ ფულით ადამიანებს შეეძლებათ გადაიხადონ კომუნალური მომსახურება. იყიდონ რაღაცა და ასე შემდეგ, ანუ გამოთავისუფლდება სხვა ფული და ის ფული დაუშვათ დააწება მწვანილს და პურს და ასე შემდეგ. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ ეს არ იქნება ინფლაციური და სწორი მაკროეკონომიკური გათვლა, ცხადია, არასწორია. ადამიანებს ჭირდებათ დახმარება, მაგრამ დახმარება არ ჭირდება ყველას. სახელმწიფოს ამოცანა დაეხმაროს მხოლოდ მას, ვისაც ის ჭირდება. თუ კი ყველას უნაწილებთ ამ 1000 ლარიან ვაუჩერს, ლაპარაკი არის, ნუ უნაწილებთ თუ არა, ეს კიდე მომავლის საქმე, როგორც არის პროგრამაში. ყველა ოჯახს. ხო არ იქნებოდა უფრო ლოგიკური, თქო, ყველა ოჯახს შეეხება ასევე რაღაც გადასახადების შემცირება, ელემენტარულად უფრო მარტივი ეკონომიკური ნაბიჯია თუ არა ეს? გადასახადებში თქვენ გულისხმობთ კომუნალურ გადასახადებს თუ დაუშვათ? არა, ზოგადად გადასახადების შემცირება. აი, ისიც როგორ არის სახელმწიფო რა კორელაციაშია? 1000 ლარის მაგალითად გადასახადი რომ შემცირებული იყო პირობითად საშემოსავლო გადასახადი და უშოთ 1% თავისთავად ცხადია, ამით ისარგებლებდა უფრო მეტად ის ადამიანი, რომელსაც უფრო მეტი აქვს შემოსავალი. შესაბამისად სახელმწიფომ ჩათვალა, რომ უფრო მარტივია ადამიანებს აჩვენო და დაანახო, რომ მათ ისინი მიიღებენ რაღაცა თანხას და სამწუხაროდ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილისათვის 1000 ლარი საკმაოდ სერიოზული თანხაა, რაც საშუალებას მისცემს მათ რაღაც და ამიტომ ეს არის ხმების ყიდვის შესაძლებლობა. არის თუ არა, ახლა ეს არის. არის თუ არა ეს მოსყიდვა პირდაპირ? ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა ჩვენი კანონმდებლობით მოსყიდვად ითვლება ყველაფერი გარდა იმისა, რასაც თავრობა აკეთებს. ამიტომ თავისთავად ცხადია კანონით არა, მაგრამ ეს რეალურად არის მოსყიდვა, იმიტომ რომ ადამიანებს ეუბნები, მომეციხმა და მე მოგცემ 1000 ლარს. სხვა რა შეიძლება იყოს მოსყიდვა? კარგი, მინდა კითხოთ ასევე ახალ სამინისტროზე, დასაქმების სამინისტროზე. დღეს უკვე სოციალურ ქსელებში გავრცელდა ხუმრობა, რომელიც ადვილი პროგნოზირებადი იყო, რომ დასაქმების სამინისტრომ თავისი როლი უკვე შეასრულა, ერთი კაცი დაასაქმა. თვითონ ამდენადაც მე ვიცი 30 კაცს დაასაქმებს დასაქმების სამინისტრო, მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ამაში დაიხარჯება დაახლოებით მილიონამდე ლარი წლის დარჩენილ პერიოდში, 950000 ლარი, რასაც შეეძლო სერიოზული რაღაცა გაეკეთებინა ამ 950000 ლარს თუნდაც წელსვე და მართლაც მილიარდებით ოპერირებთ, ეხა მილიონი ლარი არაფერი არ არის. ცხადია, გასაგებია, მაგრამ მეორეს ხვი რა შეიძლება გააკეთოს დასაქმების სამინისტრო? არც არაფერი. იმიტომ რომ მინისტრი, უბრალოდ გუშინ მინისტრობის კანდიდატი, დღეს უკვე მინისტრი გამობრძანდა გუშინ და ბრძანა რომ ის მზად არის მოისმინოს ყველასაგან მოსაზრებები იმის შესახებ, თუ როგორ დაძლიოს ქვეყანა მომუშევრო. ხა თავისთავად ცხადია, როცა ადამიანი მიდიხარ მხოლოდ იმიტომ რომ მოისმინო, ამისათვის არც მაღალი ხელფასი გეკუთნის, არც 30-კაციანი აპარატი და ასე შემდეგ და არც მივლინებები, ახლა დაიწყება მივლინებები, რათა გაეცნონ, როგორ საერთაშორისო გამოცდილება გაიზიარონ და ასე შემდეგ. საერთოდ თუ არსებობს ესეთი
სამინისტრო თუ საქართველოსაც არსებობდა ასეთი სამინისტრო? არა, ის რა რაღაცაში რო შედის გასაგები შრომის ჯანდაცვის. შრომის სამინისტრო, ან თუმცა მიუხედავად მე დღეს ერთ-ერთ რადიო ეთერში ვთქვი და გავიმეორებ, რომ მე სპეციალურად ამოვიღე ამ სამინისტროს დებულება, მაინტერესებდა. შრომაზე სიტყვაც არ წერია, უბრალოდ სათაურშია შრომის სამინისტრო. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს კიდე ორი სამინისტრო, რომელსაც შეიძლება ვიფიქროთ, რომ დასაქმებაზე სერიოზული ზეგავლენის მოხდენა შეეძლოთ და დღესაც შეუძლიათ. ეს არის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო, რომ სამუშანა ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვის ხელშეწყობა, ისეთი გარემო შექმნა, რომელიც კერძო ბიზნესს ახალისებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს სამინისტრო და არსებობს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელიც გარდა იმისა, რომ თავად ასრულებს რაღაცა პროექტებს და ასრულებს საკმაოდ დიდ პროექტებს, მილიარდიანს თუ არ ვცდები, გარდა ამისა მას აქვს პრიორიტეტი რეგიონული განვითარება, რაც ასევე ნიშნავს რეგიონებში ეკონომიკის განვითარებას და შესაბამისი აქედან გამომდინარე შედეგები. და გვაქვს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომელიც ასევე ქვეყანაში არსებობს და ამ სამინისტრომაც უნდა შექმნას გარემო იმისათვის, უნდა შეექმნა ყოველ. ეს ხო სახელმწიფო მინისტრია და პრინციპში შეიძლება ზუსტად ამ სამინისტროების კოორდინაცია დაევალოს. ამ სამინისტროების კოორდინაციისათვის ქვეყანას ხავს პრემიერ-მინისტრი და ამ პრემიერ-მინისტრს ხავს მოადგილე. ასე რომ დამატებითი რგოლის გაჩენა მე დღეს გავრცელდა სოციალურ ქსელებში ჩემი გამონათქვამი ასევე, რაც უფრო მეტი მინისტრი გვეყოლება, უფრო მეტი უმუშევარი იქნება ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს მინისტრები ცხოვრობენ ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადების ხარჯზე და რაც უფრო ბევრ გადასახადს გამოვართმევთ ჩვენ მეწარმეს, მით უფრო ნაკლები სტიმული ექნება მას შექმნას დამატებითი სამუშაო ადგილები. გადასახადებთან დაკავშირებით, ყველაზე შთამბეჭდავი რიცხვი, რაც მაინც ამ პროგრამაში იყო, ეს არის ბიუჯეტის გასდა 40 მილიარდამდე. ხო, ესეც არის ციფრების მანიპულირება. თუ ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ აქ წერია, რომ დაუშვათ ერთი წამი წარმოვიდგენთ, თუმცა აქ ეს არ წერია, რომ 4 წლის შემდეგ ჩვენი ბიუჯეტი იქნება 40 მილიარდი, ეს ნიშნავს, რომ 4 წლის მერე საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი უნდა იყოს 120 მილიარდი. ეს არის 24 მილიარდი, ანუ 5ჯერ უნდა გაიზარდოს. ტყვილია, მაგრამ ხო კარგია, ხო, ეს ანეკდოტე გამახსენდა. ანუ ეს მიუღწეველი შედე ამოცანაა, თუ რა თქმა უნდა არ იქნება ძალიან დიდი ინფლაცია, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინფლაცია შეუძლია უბრალოდ ფასები გაზარდოს და ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტი გაზარდოს. მეორე მხრივ ეს არის და ალბათ ასე ამას გულისხმობდნენ, როცა ამას წერდნენ, 4 წლის განმავლობაში სახელმწიფო ბიუჯეტების ჯამი უნდა იყოს 40 მილიონი. სულ რომ არაფერი არ შეიცვალოს, ოთხი წლის განმავლობაში დღევანდელი ტემპებით სახელმწიფო ბიუჯეტების ჯამი იქნება 32 მილიარდი. იმიტომ რომ დღეს დაახლოებით 8 მილიარდია ბიუჯეტი. ანუ აქედან გამომდინარეობს, რომ არანაირ რეალურ ზრდაზე საუბარი არ არის. ყველაზე საინტერესოს გეტყვით, იქ წერია, რომ 4 წლის განმავლობაში პენსიებზე 6 მილიარდი ლარი დაიხარჯება. გავყოთ 6-4-ზე, უხეშად დავთვალოთ და აღმოჩნდება, რომ წელიწადში მილიარდ ნახევარი ლარი უნდა დაიხარჯოს პენსიებზე. მე მინდა გითხრათ, ვისაც არ ჯერა შეამოწმოს საქართველოს ბიუჯეტი დღევანდელი, მილიარდ ნახევარი ლარია დღეს. ანუ თავრობა ახლა ციტყვილება, როცა ამბობს, რომ პენსიების გაზრდა საფრთხეა. დაკნობული ხარ, რომ ეს 4 წლიან ვადაზეა თუ? ნუ წერია, რომ 4 წლის განმავლობაში და ახლა ერთ წელიწადზე 6 მილიარდი რო იყოს, მაშინ პენსია 100 კი არა, 440 ლარი უნდა იყოს. მარტივად რომ დავთვალოთ, ხო, ახლა 4ჯერ მეტი უნდა იყოს. შესაბამისად და მეორეც რაც ასევე მნიშვნელოვანია, როცა საუბარია იმაზე, რომ ჯანდაცვაში 3 მილიარდი უნდა დაიხარჯოს ამ 4 წლის განმავლობაში. რო გავყოთ გამოვა იმაზე ნაკლები, ვიდრე ქართულმა ოცნებამ შესთავაზა საზოგადოებას, იმიტომ რომ ქართული ოცნებას თავაზობს წელიწადში პირველ წელს 2013 წელს 850 მილიონი ლარის დახარჯვას ჯანდაცვაზე იმ პროგრამების დაფინანსებაზე, რომლებიც განსხვავება არ იქნება მაინც და მაინც. ხო, დიდი არ იქნება. ანუ ესეც ერთხელ კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ეს არის ქართული ოცნების პრიორიტეტები, ეს არის პრიორიტეტები, რომელსაც საზოგადოება მხარი დაუჭირა და ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ ეს მხარდაჭერა თავისკენ გადაკაჩოს, იმით რომ საზოგადოებას უფრო ბევრ ნულებს დაანახვებს და ამ ნულებით შეეცდება, რომ ნულით მეტი ხმა მიიღოს. თქვენ თუ ეცდებით, რომ ესე რიცხვებში გამოვიდეს? არა, რა თქმა უნდა, დასაკვირველია, არა. რიცხვები ბალშვის, ისეთ ესე 40 მილიარდი, 6 მილიარდი, 10 მილიარდი. და ვამბობთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ჩვენ არ შევპირდებით საზოგადოებას არაფერს. თუ არ გვექნება მყარი გარანტიები იმისა, რომ ამას შევასრულებთ. ჩვენ ვთქვით, რომ მილიარდის ინვესტირება სოფლის მეურნეობაში აბსოლუტურად შესაძლებელია. ეხლა იმის გამო, რომ ეს მერაბიშვილს მოეწონა, ჩვენ ამას ნულს არ მიუწერთ, ან 4-ზე არ გავამრავლებთ. თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ ეს არის რეალური ციფრი, ეს არის ციფრი, რომელსაც შეუძლია სოფლის მეურნეობაში დაიწყოს პროცესები და სოფლის მეურნეობა რაღაცა პერიოდის შემდეგ გაიყვანოს მომგებიან დარგად. დაამუშავოს მიწა, მოიყვანოს მოსავალი და ასე შემდეგ. თავისთავად ცხადია, ჩვენ ძალიან გვინდა, რომ ყველა ადამიანის ჯანდაცვა იყოს უმაღლეს დონეზე ორგანიზებული, მაგრამ ამ ეტაპზე სახელმწიფოს მეტი შესაძლებლობა არ აქვს, ამიტომ თავაზობთ, რომ აი ასეთი დაზღვევის პაკეტს ჩვენ თავაზობთ და ამ პაკეტის
სათვის გჭირდება ამდენი თანხა. გაიზრდება ეკონომიკა, გაიზრდება დასაქმება, გაიზრდება იმის შესაძლებლობა, რომ სახელმწიფომ უფრო მეტი შესთავაზოს ადამიანებთან, რაც თავარია, თავად ადამიანებს გაუჩნდებათ მეტი შესაძლებლობა, რომ ნაკლებად იყვნენ დამოკიდებულები სახელმწიფოს. ძალიან საინტერესო ტენდენცია გამოჩნდა, როდესაც ახალმა მთავრობამ, თუ შეიძლება ასე ითქვას, ნუ განახლებულმა, მოდი ესე დავთვალოთ, განახლებულმა მთავრობამ თავისი ახალი ეკონომიკური პროგრამა წარმოადგინა. ძალიან საინტერესო კომენტარი ჰქონდა კახა ბენდუქიძეს. სულ ორი დეკვირის წინ ერთ-ერთ რუსულ ჟურნალისტის მიცემულ ინტერვიუში მან ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილზე იყო იქ საუბარი. აღვირახსნილ პოპულიზმში, ესე ვთქვათ, ეს დაადანაშაულა. თუმცა დღეს მან თქვა, რომ არსობრივი განსხვავება არის მაინც მთავრობის მიერ წარდგენილ პროგრამასა და ბიძინა ივანიშვილის წარდგენილ პროგრამას შორის და ეს არ არის, ვთქვათ, სოციალიზმისკენ გადახვევა, ეს არ არის პოპულიზმი, ეს არის აბსოლუტურად რეალური და ის არ არის რეალური. ცითაი არაეკონომისტისთვის რთულია დაინახოს რაღაც ნიუანსები. არსებობს ეს ნიუანსები, რომლებიც ვთქვათ, ეს პროგრამას წარმოაჩენს როგორც რეალისტურს, მეორეს როგორც ძალიან სამწუხაროა, როცა ადამიანები, რომლებიც თავის თავს უფლებას აძლევენ რაღაცაზე ისაუბრონ, არ საუბრობენ სიცრუის დეტექტორთან. იმიტომ რომ თავის თავად ცხადია, როცა ერთ მოვლენას, როდესაც საუბარია ადამიანებისათვის ცხოვრების დონის გაუმჯობესებაზე, სოფლის მეურნეობაში ინვესტირებაზე, ჯანდაცვაზე, ამაფრო ეს არის პოპულიზმი და ეს არის სოციალიზმი და აღვირახსნილი და მეორე იგივეზე უბრალოდ 4-ზე გამრავლებულზე და 4 წელზე გაწერილზე, როგორც ბჭყალებში, ამაფრო ეს არის სწორი ნაბიჯები, თავისთავად ცხადია, რომ ეხლა აქ ამას ბევრი კომენტარიც არ ჭირდება, იმიტომ რომ აბსოლუტურად წარმოუდგენელია ეხლა მეკოთნის არ იყოს, ქოთანს ყურს აიდან მოაპავს, ხო? დაახლოებით ანალოგიურია. ერთზე ამბობს, რომ რაღაცა, მეორეზე ზუსტად იგივეზე, უბრალოდ 4-ჯერ მეტზე, ოღონდ 4 წელზე გაწერილზე, ანუ ფაქტობრივად იგივეზე ამბობ, რომ ეს არის აბსოლუტურად სწორი და მიმდინარე ეკონომიკური პოლიტიკის სწორი გაგრძელება, თავისთავად ცხადია, რა მე ერთ რამეს გეტყვით უბრალოდ. ერთი თვის, თვენახევრის წინ საქართველოს პარლამენტში უმრავლესობის ლიდერები და არა ერთი ტრიბუნიდან გამოდიოდნენ და ამბობდნენ, რომ სოფლის მეურნეობისათვის სოფლის მეურნეობა არის, ვიმეორებ, ქვეყნის ეკონომიკური ჩამორჩენილობის ნიშანი და ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ. ეს გაალამუნია მაყურებელსაც არ ახსოვდეს, ოდესაც იყო საუბარი, რომ აუცილებელი არის, თქვა, მოხდეს მოსახლეობის ურბანიზაცია და ხო და ლაზიკა უნდა ავაშენოთ, იმიტომ რომ სოფელში ხალხი არ უნდა ცხოვრობდეს და ასე შემდეგ. რომ დღეს ჩვენ მივდივართ ეხლა სრულიად საწინააღმდეგო. მე ვფიქრობ, რომ ამაშია უკვე არის ქართული ოცნების გამარჯვება. სააკაშვილმა ბრძანა ერთხელ, რომ მისი მოწოდება ოცნებების ასრულება და მან დაიწყო ოცნებების ასრულება. ძალიან დიდი მადლობა ნოდარ ხადური, ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი იყო ჩვენ ისტორიაში.